მოქალაქეების ლიდერი ალეკო ელისაშვილი ნიკამელიას გირაოს თანხის გადახდისკენ მოუწოდებს. მისი თქმით, გირაოს გადახდის შემთხვევაში ნიკამელია 72 საათში იქნება თავისუფალი, ხოლო ამნისტიის კანონით დარეგისტრირდა დაახლოებით ერთ თვეში. ჩემთვის გაუგებარია ნიკამელიას უარი ევროკავშირის მიერ გირაოს გადახდაზე. ევროკავშირი არის მზად, რომ გადაიხადოს გირაო და ამით არავის ღირსება არ შეილახება. ამაზე უარის თქმა და ხელისაკვრა არის ჩემთვის გაუგებარი, მაგრამ ყველა ადამიანს თავისი არჩევანი აქვს. კი ბატონო, უარს ამბობს, დარეგისტრირდება მაშინ ამნისტიის კანონი, მაგრამ ეს დროში გაიწელება, განაცხადა ელისაშვილმა.